BMG იუსტიციის მინისტრს შეწყალების პოლიტიკასთან დაკავშირებით პრეზიდენტთან კითხვები აქვს დეტალები ნარატივით. თურქეთის ქალაქ სტამბოლში გამართულ შოტოკან კარატეს მსოფლიო ჩემპიონატზე დუშეთის კომპლექსური სასპორტო სკოლის მოსწავლეებმა წარმატებით იასპარეზეს. ფიდეს რეიტინგში მე-11 და მე-12 ადგილს ქართველი მოჭადრაკე ქალები იკავებენ. ქართველი მოჭადრაკეების მორიგ წარმატებაზე რამდენიმე წუთში ვსაუბრობთ. საქართველოს სახალხო დამცველის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა ვიდეო რგოლი, რომელშიც აღწერილია რა არის სექსუალური შევიწროება და ვის უნდა მიმართონ მსგავს შემთხვევაში. ვიდეო რგოლის ბოლოს მოცემულია ცხელი ხაზის ტელეფონის ნომერი 1491, რომელზეც გარეკვა შესაძლებელია 24 საათის განმავლობაში. ამასთან ცნობილია, რომ ომბუდსმენის აპარატი სავარაუდო სექსუალური შევიწროების ორ შემთხვევას სწავლობს: ჟესტიკულაცია, სიტყვები მოქმედება და ყველა სავარაუდო აქტივობა ერთ კლიპში. სასარგებლო ინფორმაციის ფონზე მორიგი გადაცემა და პარასკევი დღის გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი ანონსის საშუალებით გავიგოთ. დილა მშვიდობის. მორიგი გადაცემა და ამბის თხრობის ავტორების სტუმრების ბლოგში პარასკევს. ევა ბოჭორიშვილი, გალთენ თაგარეთის კვლევითი დეპარტამენტის უფროსი და ეკა მიშველაძე, პრეზიდენტის პრესპიკერი. ეს ქალების ნარატივია. ვანძელ აღიძესთან ერთად. იუსტიციის მინისტრს შეწყალების პოლიტიკასთან დაკავშირებით პრეზიდენტთან კითხვები აქვს. თეა წულუკიანის განცხადებით კარგი იქნებოდა, რომ პარლამენტში გამოსვლის დროს პრეზიდენტს ამ საკითხზე ესაუბრა. საქართველოს პრეზიდენტმა შეწყალების წესში რამდენიმე კვირის წინ განახორციელა ცვლილებები, რომლის თანახმადაც მან გააადვილა იმ პირების შეწყალება, რომლებიც სხვადასხვა კორუფციულ დანაშაულთან შემხებლობაში არიან და იხდიან სხვადასხვა დანაშაულზე სასჯელს. ჩვენ იმედი გამოვთქვით მაშინ და ახლაც იმედს გამოვთქვამ, რომ პრეზიდენტის ამგვარი ცვლილებები საქართველოს როგორც კორუფციასთან წარმატებით მებრძოლი სახელმწიფოს რეიტინგებში საერთაშორისო დონეზე არა ისახება, განაცხადა წულუკიანმა. თურქეთის ქალაქ სტამბოლში გამართულ შოტოკან კარატეს მსოფლიო ჩემპიონატზე დუშეთის კომპლექსური სასპორტო სკოლის მოსწავლეებმა წარმატებით იასპარეზეს და ჯამში 14 медали მოიპოვეს. მწვრთნელ დავით მამნიაშვილის ხელმძღვანელობით 4 ახალგაზრდა კარატისტმა ჩემპიონატზე 4 ოქროს, 7 ვერცხლისა და 3 ბრინჯაოს медали მოიგეს. რაფიელ შუშიაშვილმა ოქროსა და ბრინჯაოს медали აიღო, ანი პატრიშვილი ერთ ოქროს медалს ასევე კუმიტეში დაეუფლა, მეორე კი შობუ იპონში აიღო. გოგონა სპორტსმენმა ვერცხლის მედლები გუნდურ კუმიტესა და შობუ სანბონში მოიპოვა. კუმიტეში კიდევ ერთი ოქროს მედლის მფლობელი ასევე გოგონა ნინი ქადაგიშვილი გახდა, რომელმაც ამასთანავე 3 ვერცხლის медали აიღო. გუნდური კუმიტე, შობუ იპონი, შობუ სანბონი 2 ვერცხლისა და 2 ბრინჯაოს медали კი ნათია სინჯარაძემ მოიპოვა. შესაბამისად კუმიტესა და გუნდურ კუმიტეში და შობუ სანბონსა და შობუ იპონში გამარჯვებას ულოცავთ ცხადია ქართულ სპორტსმენებს და მოვიკითხავთ მათ ამბავს უკვე მომდევნო გამარჯვების შემთხვევაშიც ცხადია, რომელიც იქნება. ფიდეს რეიტინგში მე-11 და მე-12 ადგილს ქართველი მოჭადრაკე ქალები იკავებენ. ქალ და კაც მოჭადრაკეთა განახლებულ რეიტინგში ქართველი მოჭადრაკეები პირველ ათეულში ვერ მოხვდნენ. რეიტინგი ჭადრაკის საერთაშორისო ფედერაციამ გამოაქვეყნა. ამის მიუხედავად ასეულში 7 ქართველი ქალი და 1 კაცი მოჭადრაკეა. ქართველი ქალი მოჭადრაკეები შემდეგი პოზიციებით ლიდერობენ. მე-11 პოზიციაზე ნანა ძაგნიძე 2519 ქულით, მე-12 პოზიციაზე ნინო ბაციაშვილი 2504 ქულით, 21 პოზიციაზე ბელა ხოტენაშვილი 2473 ქულით, 22 პოზიცია ერგო ლელა ჯავახიშვილს 2471 ქულით, 73 პოზიციაზე მერი არაბიძე 2397 ქულით, 66 პოზიცია სალომე მელიას ერგო 2395 ქულით, 93 პოზიციაზე სოფიკო გურამიშვილი 2379 ქულით განთავსდა. რაც შეეხება კაც მოჭადრაკეებს, ასეულში 82 ადგილზე ბაადურ ჯობავა 2673 ქულით მოხვდა. ულოცავთ გამარჯვებას ცხადია ქართულ მოჭადრაკეებს. მსოფლიო სცენებზე წარმატებით მოღვაწე ქართველი მეცო-სოპრანო
ქეთევან ქემოკლიძემ ოთარ თაქთაქიშვილის სახელობის რესპუბლიკური კონკურსზე პრიზი დააწესა. თაქთაქიშვილის ნაწარმოების საუკეთესო შესრულებისთვის, ქალისა და მამაკაცის ხმისთვის. პრიზები სოპრანო ნათია ივანიშვილმა და ბარიტონმა ზურა ნაყეურმა მოიპოვეს, რომლებიც პირველი ადგილის მფლობელები გახდნენ. და კიდევ ერთი საინტერესო სიახლე, Mercedes-Benz Fashion Week თბილისის ფარგლებში, თბილისის ცირკში 5 დღის განმავლობაში გაიმართება ჩვენებები, შოუები, წარმოდგენები, გამოფენები და მასტერკლასები. 2018-19 წლების შემოდგომა ზამთრის კოლექციები თბილისში 44 ქართველი და უცხოელი დიზაინერი წარმოადგენს სწორედ ამ კოლექციებს. Mercedes-Benz Fashion Week თბილისის ფარგლებში უცხოელი მოდის კრიტიკოსებთან და ბაიერებთან დაგეგმილი სამუშაო შეხვედრები ხელშეუწყობს ახალგაზრდა ქართულ დიზაინერებს. ცხადია და ქართულ მოდას საპატიო ადგილი მსოფლიო მოდის რუკაზე უკვე დამკვიდრებული აქვს და კიდევ უფრო მეტად დაიმკვიდროს. ცხადია, ამის ხელშემწყობი იქნება მოდის კვირეული. მოდის კვირეულის მიწურულს 6 მაისს ახალგაზრდა ქართული დიზაინერები თავიანთ პორტფოლიოს Vogue იტალიის აღმასრულებელი რედაქტორ სარა სოზანი მანიოს წარუდგენენ და წარმატებას უსურვებთ. ცხადია ქართულ დიზაინერებს ამ მიმართულებაშიც. მორიგი არომატული სიახლის დროა გადაცემაში ქალების ნარატივი ლუკა ბიჭიკაშვილი მზადაა პოზიტიური აურით გაგვამდიდროს დილიდან არომატიკას ექსპერტ კონსულტანტი კომპეტენტური რჩევებით კლავ ჩვენთან ერთადაა. ლუკა, მოგესალმებით. მოგესალმები გვანცა, როგორ ხარ? არაჩვეულებრივად ვარ, როდესაც ქალების ნარატივში ერთიანდები. მიხარია, დღეს მე მინდა გესაუბრო ფრანგულ ბრენდ ჯულიეტ ჰეზეგანზე, რომელიც წარმოგვიდგინა რომანო რიჩი. რომანო რიჩი არის ნინა რიჩის შვილიშვილი, ასე რომ ჩვენი მაყურებლისთვის უფრო ფართოდ მისაღები იქნება ეს არომატები და უფრო გასაგები იქნება რამხელა ისტორიას ინახავს თუნდაც ეს თითოეული არომატი, რადგან ნინა რიჩის შვილიშვილი რომანო რიჩი არის ამ არომატების წარმომადგენელი. ჯულიეტ ჰეზეგანი, მოდი თავიდან გესაუბრები მე შენ თვითონ სახელის კონცეფციაზე. ჯულიეტი აქვს რომეოდან და ჯულიეტადან აღებული ჯულიეტა როგორც ქალის პროტოტიპი და ჰეზეგან როგორც ვიცით აქვს იარაღი და ანუ ქალბატონებს აქვს იარაღი და ქალბატონების იარაღი არის პარფიუმი ყველა ბრძოლაში. განსაკუთრებით მამაკაცებთან ბრძოლას თუ ეხება ამას. მე თქვენ წარმოგიდგენთ დღეს სამ პოპულარულ არომატს ჯულიეტ ჰეზეგანში. ეს არის ნოთე პარფიუმი. ნოთე პარფიუმი არის ერთი ინგრედიენტისგან დამზადებული, ხელოვნურად შექმნილი მასკის შექმნილი აფროდიზიაკებით გამდიდრებული არომატი, რომელიც თქვენ საკუთარი კანის არომატს ამოიყვანს, საკმაოდ ფრეში, ნატურალური არომატია და სასიამოვნო. საიდაფი, რომელიც ერთ-ერთი ბოლო არომატია, რომელიც ჩვენ მივიღეთ ჩვენს ბუტიკ არომატიკაში და რომელიც ტკბილი ნოტებით არის გამდიდრებული, ასე რომ ეს თქვენი ზაფხულისთვის საუკეთესო არომატი იქნება. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ლაქშერი კოლექციიდან არომატები, რომელიც უფრო მაღალი კონცენტრატით არის წარმოდგენილი, უფრო მდიდრულია და უფრო საინტერესო არომატს ატარებს თქვენს კანზე დატანებისას. ასევე მინდა გითხრათ და გაგახაროთ, რომ ვისაც ჯულიეტ ჰეზეგანი უყვარს და არის ამ ბრენდის მოყვარული, ჩვენ ძალიან მალე გვექნება ახალი არომატები და აუცილებლად უნდა მოგბრძანოთ ჩვენთან და მოსინჯოთ ეს ახალი არომატები. დიდი მადლობა ლუკა, პირადად მე გამახარე, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბრენდია, ვიცოდი რომ კიდევ ერთ სიურპრიზს მოგვიმზადები. აუცილებლად დაველოდები თქვენს მორიგ ჩართვას და მორიგ საინტერესო რჩევებს სურნელოვანს, რომელიც ყოველთვის გვახალისებს დილიდან. ეს იყო ლუკა ბიჭიკაშვილი, არომატიკას ექსპერტ კონსულტანტი, რომელსაც უღრმეს მადლობას გადაუხდით სასარგებლო ინფორმაციისთვის და ტურისტული პოტენციალი და შედეგები საქართველოში ბევრ სხვა აქტუალურ საკითხებთან ერთად სტუმრების ბლოგში უნდა გავიაროთ და გველოდეთ. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეტსახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1941 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამერვილის სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ
კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. გალთენ თაგარტმა ტურიზმის სექტორის შესახებ გამართულ კონფერენციაზე საქართველოს ტურიზმის სექტორის კვლევის შედეგები წარადგინა ტურისტული ინდუსტრიის საკვანძო საკითხებზე. ევა ბოჭორიშვილი, გალთენ თაგარტის კვლევითი დეპარტამენტის უფროსი ისაუბრებს. ევა, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. არაერთ გზის მქონია გადაკვეთის წერტილი და ყოველთვის საინტერესო დიალოგი იმართება თქვენთან ერთად. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დღეს საქმიან დილას სტუმრობდა გალთენ თაგარტის მმართველი დირექტორი ოთარ შარიქაძე. ბევრი ისაუბრეს თქვენს ბოლო ანალიტიკაზე, რომელსაც ახლა დაუთმობთ ცხადია ასევე რომელსაც სერიოზული ფორუმიც მიეძღვნა. რითი იყო ეს ფორუმი გამორჩეული ევა? ჩვენ უკვე პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ტურიზმის სექტორში გვაქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება. 2012 წლიდან ვიკვლევთ ჩვენ ტურიზმის სექტორს და ჩვენ გვინდოდა, რომ კიდევ ერთხელ გაგვეკეთებინა ჩვენი კვლევის პრეზენტაცია. 2 წლის წინ მქონდა მსგავსი პირველი ტიპის ღონისძიება და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ამ დარგის მოთამაშეებს ჩვენი კვლევა ყოველდღიურ რეჟიმში და მათ საქმიანობაში გამოადგებათ და გავუადვილებთ ანუ ტურიზმში მიმდინარე ტენდენციების უფრო კარგად ანალიზს. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ტურიზმის სექტორის კვლევის შედეგები, რომელსაც ახლა ვისაუბრეთ და თანმიმდევრობა. რა არის განხილული ძირითადი საკითხები კვლევაში? ანუ ყველა ძირითად საკვანძო საკითხს ვეხებით ტურიზმის ინდუსტრიაში, მათ შორის ანუ რა თქმა უნდა ჩვენ ვაკვირდებით გლობალურ ტენდენციებს, ასევე ჩვენ გვაქვს ვიზიტორების დინამიკის ანალიზი, თუ რას ველოდებით, გვაქვს 5 წლიანი პროგნოზი მოცემული კვლევაში, ასევე თუ რა ღონისძიებები გატარდა, რა წარმატებები გვაქვს ტურისტულ ბაზრებთან დაკავშირების კუთხით, ეს ეხება ძირითადად ტრანსპორტის სექტორს და დეტალურად გვაქვს განხილული საჰაერო ინფრასტრუქტურა, ასევე რა თქმა უნდა განთავსების ობიექტზე გვაქვს დათმობილი საკმაოდ დიდი ნაწილი. და ძალიან ბევრი მიმართულება, რომელიც როგორც აღნიშნეთ, აუცილებლად შეუწყობს ხელს ტურიზმის განვითარებას, სწორედ ის საკვანძო მიმართულებები, რომელიც კვლევაშია მოცემული. და მათ მოცემული. შორის მთავრობის ინიციატივები, რა თქმა უნდა. ცხადია, მთავრობის ინიციატივას აუცილებლად შევეხებით. ტურისტების ზრდის მნიშვნელოვანი პოტენციალის ფონზე ეს მინდა გითხოთ. არის თუ არა ტურისტული პოტენციალი, თუნდაც ინფრასტრუქტურის მიმართულებით სათვისებული და რა რეკომენდაციები გექნებათ ამ მიმართულებით? ანუ ჩვენ რასაც უყურებთ და რაც გავაანალიზეთ, ანუ ბოლო 5 წელიწადში მოხდა მნიშვნელოვნად ტურისტული ბაზრების დივერსიფიცირება, ანუ ამაში გულისხმობ იმას, რომ ძირითადად ტრადიციულად 4 წამყვანი ბაზარი, ეს არის რუსეთი, უკრაინა, რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი. ეს ქვეყნები იყვნენ ვიზიტორების კატეგორიაში წამყვანი ქვეყნები და მათი წილი საერთო ჯამურ რაოდენობაში იყო 90% და ეხლა რასაც ხედავთ 5 წლის განმავლობაში ეს წილი შემცირებულია 80%-მდე და არატრადიციული ბაზრებიდან არის გაზრდილი ვიზიტორების რიცხვი საქართველოში. ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში უკავშირდება საჰაერო ინფრასტრუქტურის განვითარებას, იმიტომ რომ გაუმჯობესდა არატრადიციულ ბაზრებთან დაკავშირება. ამ კუთხით მნიშვნელოვანი იყო 2017 წელი, 11 ახალი ავიახაზი შემოვიდა და პირდაპირ ფრენების რაოდენობა გაიზარდა 88-მდე, 51-დან 2015 წელში. მნიშვნელოვანი ზრდაა. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს წელსაც გაგრძელდება, უკვე დაანონსებულია მთელი რიგი
ფრენები ამ მიმართულების და ავიაკომპანიების შემოსვლა. თუმცა ახლა ჩვენ რასაც უყურებთ აი ინფრასტრუქტურის განვითარებას როცა უყურებთ, ჩვენ კვლევაში ასევე განხილულია სოფლიო ინდექსი ტურიზმის, სადაც საქართველოს 70-ათი ადგილი უკავია და აქ ერთ-ერთი დაბრკოლება, რომ საქართველოს გახდეს წარმატებული ტურისტული ქვეყანა, კვლავ ნახსენები არის ეს საჰაერო ინფრასტრუქტურა. ანუ ის რაც გვაქვს და რა წარმატებასაც მივახციეს ამ კუთხით, ეს კვლავ უნდა გაგრძელდეს. ანუ ინფრასტრუქტურის კუთხით გამოვყოფდი, ანუ კვლავ ნაკლოვანებებს საჰაერო ინფრასტრუქტურაში. ანუ ჩვენ გვჭირდება კვლავ დამატებით აეროპორტების, ავიახაზების და ფრენების სიხშირეც და ამასთან ერთად ანუ ტურიზმის კვლევაში ჩვენ საკმაოდ დიდი ნაწილი გვაქვს დათმობილი იმ აუთვისებელ პოტენციალზე, რომელიც გვაქვს სხვადასხვა მიმართულებით, რომელსაც ვფიქრობთ, რომ მეტი შემოსავლის მოტანა შეუძლია ქვეყნისთვის. ანუ აქ გამოყოფილია ჩვენ კვლევაში ზამთრის კურორტები, რომლებიც ანუ განვითარების მნიშვნელოვან ეტაპზე არიან, თუმცა ვფიქრობთ, რომ განვითარებას და აქ პოტენციალი არსებობს და განსაკუთრებით ახალი კურორტების მიმართულებით, რომელიც ბოლო წლებში გაიხსნა, ეს არის მესტიაში, თეთრმოვლით და ხაწვალი და აჭარაში გოდერძის კურორტი, სადაც ანუ კრიტიკული მნიშვნელობა აქვს ინფრასტრუქტურის განვითარებას, ანუ როგორც ამ კურორტებამდე მისასვლელი ინფრასტრუქტურა, აქ გულისხმობ გზები, ასევე სასტუმროები, მაგალითად გოდერძისში შარშან ტურისტების კლება იყო სასტუმროების ნაკლებობის გამო, თუმცა ეხლა ჩვენ რასაც უყურებთ, ამ კურორტს აქვს მნიშვნელოვანი პოტენციალი, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ხარისხის თოვლია, ახლოს არის ბათუმის აეროპორტთან და ან მეზობელ თურქეთში არის 8000 ოფიციალური მოთხილამურე, რომელსაც შეუძლია უმასპინძლოს ამ კურორტმა. ესეც პოტენციური ტურისტული შემოდინება, კიდევ უფრო გამრავალფეროვნება და გაზრდა ცხადია, თუმცა აქ კიდევ ერთი კითხვა ჩდება, ევა, კვალიფიციური კადრი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ნაკლებობა კვლავ აქტუალურია, მიუხედავად იმისა, რომ კერძო სექტორის აქტუალი კადრის გადამზადება სახდენს სისტემატიურად, არის თუ არა ეს საკმარისი? ამ ეტაპზე ახლა ჩვენ რასაც უყურებთ, ანუ წლიდან წლამდე ეს პრობლემა აქტუალური არის და ეს აი ამ სოფლიო ინდექსშიც არის ხაზგასმით მოცემული და აგრეთვე ჩვენ როდესაც ხვდებით სასტუმროს მენეჯერებს, ამ პრობლემას ყველანი აფიქსირებენ ამ კვალიფიციური კადრების ნაკლებობას. თან ახლა იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ რამდენი ანუ ლაქშერი სასტუმროს გახსნა არის pipeline-ში დაგეგმილი, აგრეთვე 3-4 ვარსკვლავიან სეგმენტშიც ფართოვდებიან სასტუმროები, აგრეთვე კიდე იმას რო გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ ველოდებით ტურისტული ნაკადების კვლავ ზრდას და 2022 წლამდე ვფიქრობთ, რომ ეს ციფრი იქნება 7.6 მილიონი ტურისტი, კიდე უფრო შეიძლება მწვავედ დადგეს ეს პრობლემა კვალიფიციური კადრების ნაკლებობის და დარგის ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორიც იყოს და ამიტომ ამას მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა მიექცეს. აბსოლუტურად გეთანხმებით, გალთენთაგარტის მიერ ორგანიზებულ კონფერენციას ესწრებოდნენ მთავრობის წევრები, ჩვენ აღვნიშნეთ კიდეც დიალოგის საწყისში. მათი პოზიცია საინტერესო, მთავრობის პოლიტიკა ტურიზმის განვითარების მიმართულებით. როგორია თქვენი დაკვირვებით? 2015-25 წლების სტრატეგია არსებობს ტურიზმის, რომელიც ტურიზმის ადმინისტრაციამ მოამზადა და დამატებით ეს ტურიზმის განვითარება არის მთავრობის პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. იქ რო შევხედოთ ჩამონათვალს, ყველა ეს პრობლემა, რაც არის იდენტიფიცირებული ამ ეტაპზე, ანუ იქ გარკვეული ქმედებები არის ჩადებული ამ პროგრამაში და ასევე ხაზს გავსვავდი მაგალითად კალკულებს ტურიზმის სექტორში კიდევ უფრო კარგად რო შევაფასოთ ტენდენციები და ასე შემდეგ და ესეც კი არის ერთ-ერთ მიმართულებად, რაც ნამდვილად მისასალმებელია, აგრეთვე ბოლოდროინდელი განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ აი იდენტიფიცირებულია ის, რომ არასაკმარისი აეროპორტები გვაქვს და ბოლოს დროს დაანონსდა, რომ თელავში აპირებენ აეროპორტის გახსნას. ამ კუთხითაც ანუ ჩვენი კვლევა ეხება ღვინის ტურიზმის მიმართულებას და რა თქმა უნდა, აქაც აუთვისებელია პოტენციალი და კახეთში თელი სასტუმროების დაახლოებით 5% არის მოცემული, ანუ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებითაც მნიშვნელოვანი პოტენციალი გვაქვს. კალთენთაგარტი საქართველოს ტურისტების ზრდის დიდ პოტენციალს ხედავს, არაერთ გზის ახსენეთ დღევანდელ დიალოგშიც. რა ვადებს ვარაუდობთ, გრძელვადიანია თუ არის უკვე სახეზე მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ მიმართულებით?
ჩვენ როდესაც პროგნოზს ვაკეთებთ, აუცილებლად უყურებთ საქართველოს შესადარ ქვეყნებს და ეს გვაქვს აღებული ძირითადად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, სადაც ტურიზმი როგორც საქართველოში შედარებით ახალია, იმ ტემპებით ზრდა, რაც ეხლა დღეს ჩვენ გვაქვს, ეს არის მონტენეგრო, ხორვატია, კვიპროსი და ასე შემდეგ. ამ ქვეყნებს როცა ვაანალიზებთ, ჩვენ ვხედავთ, რომ ყოველ 5-7 წელიწადში ხდება ტურისტების გაორმაგება. აუცილებლად ვითვალისწინებთ ესე იგი ამ ტენდენციებს, ასევე ვითვალისწინებთ გლობალურ ტენდენციებს და ბოლო 7 წელია მსოფლიოში არის ტურისტული ბუმი, მიუხედავად იმისა, თქვენც კარგად იცით, რომ გახშირებულია ტერორისტული აქტები, ომები და სხვადასხვა დაავადებები და აგრეთვე ჩვენ ვითვალისწინებთ იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რაც დაანონსებულია როგორც მთავრობის მიერ, ასევე კერძო სექტორის მიერ, არის საკმაოდ მსხვილი pipeline სასტუმროების მშენებლობაში და ამის მიხედვით ასევე არაერთგზის აღნიშნავს და ამის მიხედვით ვაკეთებთ ჩვენ შეფასებებს, ჩვენ მოდელის საშუალებით. ჩვენი პროგნოზით ვარაუდობთ, რომ მომავალ 5 წელიწადში ორჯერ მეტად გაიზრდება, 3.5 ტურისტი იყო 2017 წელს საქართველოში, წელს ველოდებით 4.2 მილიონი ტურისტი, პირველად ველოდებით, რომ საქართველოს მოსახლეობას გადააჭარბებს და 2022 წლისთვის ეს რიცხვი იქნება 7.6 მილიონი ჩვენი გათვლებით. შედეგებსაც აუცილებლად შევაჯამებთ ჩვენს პროექტებში. ება, თვლით თუ არა, რომ ტურიზმი დღეს ნამდვილად არის მოტო დავარქვათ ესე ქართული ეკონომიკის? ციფრებში ჩანს, პირდაპირ შემიძლია დავასახელო, რომ უკვე ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი, რაც ჰქონდა შარშან 2.8 მილიარდი დოლარი, ეს არის ფლიანში და პროდუქტის 18%, მაშინ როდესაც საქონლის ექსპორტს რო შევხედოთ, შარშან ეს ციფრი იყო 24% და ბოლო 5 წელიწადიც რო ავიღოთ მარტო, ეს საკმარისი ამის საილუსტრაციოთ, რომ ბოლო 5 წელიწადში საქონლის ექსპორტი ფლიანში და პროდუქტთან მიმართებაში არ შეცვლილა, დაახლოებით 20-25%-ის პარაგრაფშია და ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები და პროდუქტის 9%-დან გაორმაგებულია და 18%-ამდეა 2017 წლის მდგომარეობით. ეს ციფრებით არის დიახ თვალსაჩინო. და რა არის მორიგი კვლევის საგანი? ჩვენ ოქტომბერში ვგეგმავთ, რომ ჩავატაროთ ენერგეტიკის სექტორის კვლევა და გავაკეთოთ იგივე სტილის ღონისძიება, რაც ვფიქრობ, რომ მონაწილეებისთვის და ამ სექტორში მომუშავე კომპანიებისთვის საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ევა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო საუბრისთვის და დიალოგისთვის, გამოსადეგი და მნიშვნელოვანი დიალოგისთვის ასევე. ნინო პაპავას მინდა BMG-ის გუნდის სახელით მოკითხვა გადავცე გალთენ თაგარტის კიდევ ერთი ანალიტიკოსი, რომელიც ისე გაგვექცა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ ინტერვიუ ვერ მოვასწარეთ, თუმცა მაინც მოვახერხებთ ადრე თუ გვიან. და მეთანხმებით თქვენც ალბათ. ევა ბოჭორიშვილი, გალთენ თაგარტის კვლევითი დეპარტამენტის უფროსი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, უღმესი მადლობა მას მობრძანებისთვის და საინტერესო აქცენტებისთვის, რომელიც დაისვა დღევანდელ გადაცემაში. სულ მცირე ხანში, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით და გველოდით. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით, ჩილეში საჯარო ადგილებში ქალთა შევიწროებასთან ბრძოლის მიზნით ჯარიმა შემოიღეს ჩილეს 2 მუნიციპალიტეტში, შემოიღეს სპეციალური ზომები, რომელიც მიზნად ისახავს გენდერული ნიშნით ჩადენილ დანაშაულთან და ქუჩაში ქალთა შევიწროებასთან ბრძოლას. კანონები ჩილეს 2 ქალაქში, ლას-კონდესში და სანტიაგოს ჩრდილოეთით მდებარე ქალაქ რეკოლეტაში იყო მიღებული. კანონის თანახმად დამნაშავეთათვის გათვალისწინებულია ჯარიმა 77-დან 400 ამერიკულ დოლარამდე. კანონების მიხედვით ასევე გათვალისწინებულია სპეციალური ამგზავრავი აბრების დაყენება სხვადასხვა საჯარო ადგილებში, სამშენებლო ობიექტებზე, ავტობუსების გაჩერებებზე და მეტროს სადგურებზე. ჩვენ არავის არ ვაყენებთ შეურაცხყოფას, ჩვენ ქუჩაში შევიწროების წინააღმდეგები ვართ, წერია აბრებზე. ამ დანაშაულში ბრალდებულები ადგილზე 390 დოლარით დაჯერიმდებიან მუნიციპალიტეტის ინსპექტორების ან პოლიციელების მიერ. ადგილობრივი პოლიტიკოსები კი იმედოვნებენ, რომ ამ კანონების ამოქმედების შემდეგ გაუმჯობესდება როგორც ქალების ცხოვრება, ასევე უფრო ეფექტიანი გახდება მაჩიზმის კულტურის წინააღმდეგ ბრძოლა ჩილეში. და დაველოდოთ უკვე მოვლენების განვითარებას არ გამოგრჩება მნიშვნელოვანი ქალების ნარატივის სერიალში. ამერიკელი მომღერლის უიტნი ჰიუსტონის შესახებ გადაღებული ფილმი დიდ ეკრანებზე 6 ივლისს გამოვა. ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ელოდება ცხადია ამ დღეს. ინფორმაციას ამის შესახებ ვერიეთი ავრცელებს. ამერიკელი მომღერალი, მსახიობი, პროდიუსერი და მოდელი 2009 წელს გინესის მსოფლიო რეკორდების მიერ დასახელდა როგორც ყველა დროის ყველაზე მეტი ჯილდოთი აღნიშნული მომღერალი. იგი აგრეთვე ყველა დროის ერთ-ერთი გაყიდვადი შემსრულებელია. 200 მილიონი გაყიდული დისკით 2012 წლის 11 თებერვალს
აბოლს ჰიუსტონი იპოვეს გარდაცვლილი, გვახსოვს ეს ფაქტი და არაერთხის გაგვივლია ცხადია ჩვენს პროექტებში და არა მხოლოდ. ამერიკელმა რეპერმა კანიე უესტმა განაცხადა, რომ აფრო-ამერიკელების 100 წლის წინანდელი მონური ისტორია შესაძლოა მათივე არჩევანი იყო. როდესაც გესმით, რომ მონობა 400 წელიწადი გრძელდებოდა, 400 წელი, ეს უფრო არჩევანია, განაცხადა რეპერმა გამოცემა TMZ-თან საუბრისას სოციალში. უესტის ამ კომენტარის გამო კრიტიკის ქარცეცხლში მოხვდა, ცხადია ეს მომღერალი, რეპერი, რის შემდეგაც რეპერმა განმარტა, რომ 400 წლის მაგალითი მოიყვანა, იმიტომ რომ არ შეიძლება მენტალურად 400 წელი ისევ მონობაში ვიყოთ. გასულ კვირას უესტმა ახალი სიმღერაც წარადგინა, არტისტმა ახლად გამოშვებულ კომპოზიციაში მისი პოლიტიკური მრწამსი დაიცვა და განაცხადა, რომ ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი უყვარს. ორგანიზაცია MACMA-მ კერდის კიბოსთან დაკავშირებით ცნობიერების ასამაღლებლად ორიგინალური სარეკლამო ვიდეორგოლიც გამოუშვა, რომელიც გვირჩევს Facebook-ის 3000 ჯერ შემოწმების ნაცვლად, წლის განმავლობაში ერთხელ მაინც გამოვიკვლიოთ მკერდი და თავიდან ავიცილოთ რთული ონკოლოგიური დაავადებები. ვიდეორგოლის აგენტო დევიდთან თანამშრომლობით შეიქმნა აბსოლუტურად ვეთანხმები კამპანიის ავტორებს. გაერთიანებული სამეფოს დედოფალი ელისაბედ მეორე კენსინგტონის სასახლეში ვერტმფრენით გადაფრინდა, რათა ახალდაბადებულ პრინც ლუის შეხვედრო და ამის შესახებ გამოცემა Daily Mail-ი წერს. პატარა პრინცის დედისთვის, კემბრიჯის ჰერცოგინია კეით მიდლტონისთვის დედოფალმა ყვავილების ბუკეტი ჩაიტანა. კემბრიჯის ჰერცოგინიამ წმინდა მერის საავადმყოფოში 23 აპრილს თბილისის დროით 15 საათზე იმშობიარა პრინცი ლუისის გარდა კეით მიდლტონს და პრინც უილიამს ორი შვილი ჯორჯი და შარლოტა ყავთ და ცხადია ინფორმირებული ვართ ამ საკითხთან დაკავშირებითაც. Facebook-ი მესენჯერის საბავშვო ვერსიას ძილის ღილაკს დაუმატებს, რაც მშობლებს საშუალებას მისცემს თავად მართონ ბავშვების წვდომა აპლიკაციასთან. კომპანია ამბობს, რომ მშობლებს შეეძლებათ ბავშვებს შეზღუდვები დაუწესონ, მაგალითად, გაუთიშონ მესენჯერის სკოლის დღეებში 9 საათის შემდეგ. Facebook-მა აპლიკაციის საბავშვო ვერსია 13 დეკემბერს გამოუშვა სტანდარტული მესენჯერისგან განსხვავებით, ამ ვარიანტში ვერ ნახავთ რეკლამებს. მშობლებს კი გაზრდილი უფლებებით შეუძლიათ სარგებლობა. კომპანიის გადაწყვეტილება ფსიქოლოგების ერთმა ნაწილმა ღიად გააკრიტიკა, სხვათა შორის მათი აზრით, სპეციალურად ბავშვებისთვის აპლიკაციის გამოშვება არაეთიკურია. Facebook-ი აცხადებს, რომ ზუსტად აცნობიერებს თანამედროვე ტექნოლოგიებთან არასრულწლოვანი მომხმარებლების ურთიერთობის საფრთხეებს და ნაბიჯებსაც სწორედ ამ საფრთხეების გათვალისწინებით დგამს. ამასობაში ავეჯის მაღაზიების ქსელმა IKEA-მ ტანსაცმლის ლიმიტირებული ხაზი გამოუშვა. კაცებისა და ქალებისთვის კოსტიუმები ბრიტანელმა დიზაინერმა უილიამ ჰარტმა შექმნა. ტანსაცმელები შეკერილია იმ ნაჭრით, რომლითაც IKEA-ს სხვა პროდუქცია მზადდება. ტანსაცმლის ფერი იმეორებს თეთრეულის ფერებს, რომელიც ინტერნეტში იყიდება. მორიგი საინტერესო სიახლე ცხადია ქალების ნარატივის არეალში. და უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგი სტუმარი ქმნის საინტერესო ამბავს ქალების ნარატივის ფარგლებში. დაგველოდეთ რამდენიმე წამში სტუმართან ერთად ბრუნდები. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის პერიოდული პრესა სავსეა ბარბარა ერისთავი ჯორჯელისადმი მიძღვნილი ლექსებითა და მის შემოქმედებაზე გამოხმაურებებით. ყველა მათგანი აღფრთოვანებულია დავით ერისთავისა და ნინო ამილახვარის ასულის გამბედაობით. საჯაროდ გამოთქვეს საკუთარი მოსაზრებები საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ჩაერთოს მოდერნიზაციის მოძრაობაში. ბარბარა ჯორჯეძე ქართული კულინარიული ლიტერატურის ფლაგმანი. ქალი, რომელმაც ერთ წიგნით შეკრა და შთამომავლობას გადასცა ქართული სამზარეულოს მთელი საგანძური. ბარბარა ერისთავი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ერისთავების ოჯახში დაიბადა და ჯერ კიდევ 12 წლის ასაკში ცოლად გაყვა თავად ზაქარია ჯორჯაძეს. მან ლიტერატურული მოღვაწეობა დაიწყო 1858 წლიდან ჟურნალ ცისკარში. მამებისა და შვილების ბრძოლაში მამების პოზიციას იცავდა. იგი რომანტიკული სკოლის წარმომადგენელია, მოგვიანებით ქართველი სამოციანელთა შეხედულებებიც გაიზიარა. წერდა ლექსებს, მოთხრობებს, პუბლიცისტურ წერილებს. მისი წიგნი ობოლი მარგალიტივით გვაქვს ქართველებს ბარბარა ჯორჯეძის სრული სამზარეულო. წიგნი პირველად 1874 წელს გამოიცა და მოკლე ხანში გაიყიდა. 1914 წელს კი მისმა ქალიშვილმა მანანამ მესამე გამოცემა დაბეჭდა. იგი შესავალშიც აღნიშნავს, რომ ბარბარა ჯორჯეძე თავის წრეში იმ იშვიათ კატეგორიას მიეკუთვნებოდა, რომელიც საოჯახო საქმის კეთებას არ თაგილობდა და სხვებსაც ამისკენ მოუწოდებდა. წიგნში შემავალი რეცეპტები მას პირადად აქვს გამოცდილი. შეიძლება ითქვას, რომ ბარბარა ჯორჯეძის სრული სამზარეულო თავისი დროისთვის იყო ნოვატორული ნაბიჯი. წიგნში დაცულია ყველა ის კრიტერიუმი, რაც გააჩნია თანამედროვე კულინარიის სახელმძღვანელოებს. ბარბარა ჯორჯეძემ ფანჯარა გაჭრა ევროპაში და ევროპული სამზარეულოს ბევრი ნიმუში წარუდგინა მე-19 საუკუნის ქართულ საზოგადოებას. ამისი დასტურია ბიუშტექსი, მრავალნაირი ნამცხვარი, დესერტების მთელი ჩამონათვალი, შარლოტას ბლომანჟესა და სხვადასხვა სახის პუდინგის ჩათვლით.
არაჩვეულებრივი სტუმარი სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი ძალიან დადებითი ენერგეტიკით, რომელიც საინტერესო დიალოგის რეჟიმში წარიმართება. ცხადია, ენერგეტიკაც გადაინაცვლებს დიალოგის რეჟიმში და გადმოეცემა მაყურებელს. მისი მსუყე სამუშაო გამოცდილება სხვადასხვა ტელევიზიაში ანალიტიკური საინფორმაციო თუ დილის ავტორო მრავალ გადაცემას უკავშირდება, საზოგადოებასთან ურთიერთობის, ასევე მრჩეველის პოზიციაც მის პროფესიულ გზას უკავშირდება. საინტერესო ამბის თხრობით, ასევე აქტუალური საკითხების განხილვით. პრეზიდენტის პრეს-სპიკერი ეკა მიშველაძე გვერდდება. უღრმესი მადლობა ეკას მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივად გამოიყურებით როგორც ყოველთვის. დიდი ხანი გელოდით ხოთშორის ქალების ნარატივში. დიდი მადლობა გვანცა, რომ მომიწვიე ამ მართლაც ძალიან კარგ გადაცემაში. მივესალმები შენს მაყურებელს. მე მithქვამს შენთვის ეს პირადად და ყველგან ვამბობ, სადაც არის ხოლმე საშუალება, რომ ჩემი აზრი მედიასთან დაკავშირებით დავაფიქსირო, რომ ძალიან კარგი გადაცემა გაქვს. ეს არ არის პირფერობა დამიჯერე, მე არ ვიცი ადამიანების შექება ისე უმიზეზოთ. ვიცით, ამაში დარწმუნებულები ნაკლია, ასე ვთქვათ. და კარგი წამყვანი ხარ და მე ძალიან მიხარია, როდესაც მედიაში მოდიან ადამიანები, რომლებიც თან როდესაც ისინი არ არიან პროფესიონალი ჟურნალისტები, რომლებიც კარგად ერგებიან და თავს გრძნობენ ისე, თითქოს ეს მათი ძირითადი და რაღაცა ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, გზა და პროფესია. ეხლა დავდებ ამ ყველაფერს, გადავიკიდებ ფეხს ფეხზე, დავლევ პალიდეტეს ჩაის და არაჩვეულებრივად კომფორტულ გარემოში ვიგრძნობ თავს, მოусმენ ეკას. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ეკა შეფასებისთვის, თქვენი შეფასება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა აი ამ სასიამოვნო აურიდან და განწყობიდან ახლა უკვე აქტუალურ საკითხებზე უნდა გადავინაცვლოთ და შემდეგ უკვე დიალოგის დასასრულს ისევ დაუბრუნდეთ ჩაიზე საუბარს. სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა წინა ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, რაც ნიშნავს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლიდან ეკა მიშველაძის გათავისუფლება მოხდა უკანონოდ. ამ საკითხზე მინდა სწორედ საუბარი, მინდა ამ საკითხით დავიწყოთ დღევანდელი დიალოგი. როგორია საქმის მიმდინარეობა? სწორედ აი კონტრაქტის გაწყვეტის შემდეგ რა განვითარება მოყვა ამას? ჩვენ დეტალები ცხადია არ ვიცით. ჩვენ აურას ვერაფერი გაგვიფუჭებს, მით უმეტეს ვერ გაგვიფუჭებს ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის სრულიად უგუნური და არ ვიცი სამარცხვინო სარჩელი მათთვის სამარცხვინო რა თქმა უნდა. თუმცა ძალიან მიხარია ის, რომ სააპელაციო სასამართლომაც, ანუ მეორე ინსტანციის სასამართლომაც სცნო ის ფაქტი და დაადგინა და ძალაში დატოვა, ყველაფერი ერთად შეგვიძლია დავარქვათ ამას, ის ფაქტი, რომ ეკა მიშველაძე თავის დროზე საზოგადოებრივი მაუწყებლიდან უკანონოდ გაათავისუფლეს. მე ძალიან მიხარია. რაც შეეხება საქმის დეტალებს, რაღაც გარკვეული ვადა არის, შეუძლია ისევ საზოგადოებრივ მაუწყებელს გაასაჩივროს, ანუ მხარეებს შეუძლიათ, მაგრამ მე არც წინაზე გამისაჩივრებია და არც ახლა, იმიტომ რომ გასაჩივრებელი არაფერი მაქვს, ჩემთვის მთავარი იყო სწორედ ის, რომ სასამართლოს დაედგინა. ეს ისედაც ყველა მიცოდა და ამაზე ყველა თანხმდება, ალბათ სულ რაღაც 5 ადამიანის გარდა, ისედაც ყველა მიცოდა, რომ ეს იყო უკანონო გათავისუფლება და რომ ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, მაგრამ ეს ფაქტი დადასტურდა სასამართლოს ძალითაც, უკვე ორი ინსტანციის სასამართლოს ძალითაც. ეხლა დაველოდებით, რას გადაწყვეტს საზოგადოებრივი მაუწყებელი, გაასაჩივრებს თუ არა, უკვე ამ გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოში და შემდეგ სტრასბურგის სასამართლოში. მე აი მოუთმელად ველოდები. ამ მიმართულებით შეგვიძლია საუბარი და შედეგების შეჯამება ნამდვილად. ძალიან ყურადღებით მივადევნებ ამას. ეკა, უშვებ თუ არა ალბათობას, რომ კვლავ დაბრუნდებით წამყვანის სამყლოში და გინატრებათ თუ არა, მე ვფიქრობ პროფესიული გზის განმავლობაში მუდმივად თანდევი პროცესი. ვუშვებ კი არა, გვანცა, დარწმუნებული ვარ მაგაში. და სხვათა შორის, როდესაც გამათავისუფლეს ტელევიზიიდან, ეს იყო ის პერიოდი, მე ძალიან ბევრი წელია, ცოტა შესავალს გავაკეთე, ბევრი წელია ტელევიზიაში ვმუშაობ, ტელევიზიებში, სხვადასხვაში და სულ ამ სფეროში თან რაღაც ახალი ამბები, ნიუსი, პოლიტიკური თოქ-შოუ, ანალიტიკა, დებატები, ბიზნეს ნიუსიც მიმყავდა, მაგრამ აი ნიუსი და პოლიტიკა და ანალიტიკა იყო ეს ჩემი სფერო. იყო ის ეტაპი, როდესაც აი სწორედ იმ ზაფხულს იყო ის ეტაპი, სეზონი მთავრდებოდა სატელევიზიო და მინდოდა რაღაც ახლის დაწყება და იმაზეც ვფიქრობდი, გამოგიტყდები, რომ ხომ არ გადავიდე რაღაც სხვა საფეხურზე, ანუ აი რაღაც პროდაქშენში ხო არ გადავიდე და ცოტა კადრის მიღმა ხომ არ ვუყურო ამას ყველაფერს. უნდა ხედავდეთ ეკრანებით. ხო, რაღაც ამაზე ვფიქრობდი, არაფერი ჩამოყალიბებული არ მქონდა, მაგრამ ნუ მოხდა ის, რაც მოხდა, გამომიშვეს ტელევიზიიდან. მეგონა
მგონა რომ რაღაც ახალი დაიწყება ჩემს ცხოვრებაში და მართლაც ახალი დაიწყო და ყოველთვის ვამბობ და ამას მთელი ჩემი ცხოვრება ვიტყვი რომ ძალიან დიდი მადლობა უნდა ვუთხრა საქართველოს პრეზიდენტს არა იმიტომ რომ მე იქ მუშაობ და ის არის და რაღაც ჩემი სამსახურია ეს არა ამიტომ არა იმიტომ რომ მან აი ასეთი კარგი შემოთავაზება გამიკეთა და ასე დამიდგა მაშინ მხარში და გავხდი პრეზიდენტის პრესპიკერი. აი სწორედ აქ მინდა გავამახვილო ყურადღება დღევანდელი მოქმედი პოზიციით გავაგრძელოთ ცხადია საუბარი გიორგი მარგოლაშვილის პრეზიდენტობის მიწურულს როგორც მისი პრესპიკერი და როგორც თავად აღნიშნავთ ძალიან კომფორტულად მოერგეთ სწორედ ამ მიმართულებას რას გამოარჩევდით მისი უნარებიდან რა არის პრეზიდენტ მარგოლაშვილის ძლიერი მხარეები ასე ვიტყვი და რის შეცვლას ისურვებდით ამ გადმოსახედიდან ან რა კორექციებს შეიტანდით ვიცით რა თვითონ გიორგი მარგველაშვილში არაფრის შეცვლას არ ვისურვებდი რა თქმა უნდა იმიტომ რომ მე ვამბობ როგორც პიროვნება მაგრამ თუ ჩვენ ვილაპარაკებთ პრეზიდენტზე პირველ რიგში უნდა ვთქვა ის რომ ეს არის ძალიან დემოკრატი ძალიან სამართლიანი და მართლაც ყველას პრეზიდენტი ადამიანი რომელიც ყოველთვის ყველას უდგას მხარში და ძალიან სწორ დროს და სწორ აქცენტებს აკეთებს ხოლმე ეს არ არის რა თქმა უნდა ჩემი სუბიექტური აზრი ამაში დამეთანხმებით იმიტომ რომ ამ ტელევიზიის თანამშრომლებს ეს არაერთხელ უგრძნიათ მისგან და არა მარტო ამ ტელევიზიის რაც მე ძალიან მეამაყება და ეს ძალიან მომწონს მე შემიძლია ვთქვა რომ ასეთი პრეზიდენტი საქართველოს არ ყოლია პრეზიდენტი რომელიც არის მართლა ყველასი რომელიც არის ძალიან უშუალო და ამავე დროს ძალიან სწორ რაღაცებს აკეთებს ეს ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს პოლიტიკაში სულ რომ რაღაც ესეთი პერიპეტიებია ხოლმე ასეთი პრეზიდენტი ასეთი მშვიდი გაწონასწორებული ადამიანი პრინციპში მე ვთვლი რომ არ ყოფილა რას შევცვლიდი არაფერს რა თქმა უნდა არ შევცვლიდი არც მის პრეზიდენტობაში უბრალოდ მე შემიძლია ჩემი სუბიექტური აზრი ვთქვა ჩემი ხასიათიდან გამომდინარე თუნდაც მე უფრო ენერგიული ადამიანი ვარ და მე უფრო მიყვარს რადიკალური რაღაცები. მე ენერგია მრავალ პოზიციას ტემპორიტმი მაქვს, გესმით და მაგრამ ადამიანები განსხვავდებიან და მე სხვათა შორის ამას ძალიან ვაფასებ, რომ გიორგი მარგველაშვილს შეუძლია გაითვალისწინოს ყველა აზრი და იმიტომ რომ ჩვენ კომუნიკაცია ხშირია და აზრის გათვალისწინება. კომუნიკაცია არის ხოლმე და მოგისმენთ. რჩეველის პოზიციაც გაქვთ გავლილი პროფესიულ გზაზე, შესაბამისად ეს არ არის. რა თქმა უნდა, ის საბოლოოდ თავის გადაწყვეტილებებს იღებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გისმენს. გისმენს ნიშნავს იმას რომ ხო და ეგ არსებობს თუ არა მოცემულობა რომელსაც შეცვლით თქვენი როგორც პრეზიდენტის პრესპიკერის საქმიანობაში გადავინაცვლოთ უკვე თქვენს პირად პოზიციაზე ამ აპარატში. იცით რა, პრესპიკერი ზოგადად საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ წინა პრეზიდენტს ყავდა არაჩვეულებრივი პრესპიკერი, რომელიც არის ასევე ერთ-ერთი წამყვანი BMG-ში და TV პირველზე და თვითონ თქვენს ამ რაღაც ძალიან კარგ სამეგობროში მე ასე ვიტყოდი. მადლობა. ძალიან აქტიური და ძალიან დახვეწილი და ძალიან კარგი პრესპიკერი იყო და მე ძალიან ბევრი რამე ვისწავლე მანანასგან შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ხო იცი წინამორბედი ძალიან ბევრს ნიშნავს. ამის დიდი ტრადიცია პრესპიკერობის საქართველოში არ არის და მე ვფიქრობ, რომ თვითონ იმ ადამიანებს, ვისაც უნდა ყავდეთ და ესენი არიან მთავრობის ხელისუფლების წევრები, ხო? მათაც არ აქვთ გააზრებული, რას ნიშნავს პრესპიკერი. ასე რომ მე ვისურვებდი, რომ ყველამ კარგად გაიაზროს, რა არის, რას ნიშნავს, რატომ არის საჭირო ყავდეს პრესპიკერი და ამას რო გაიაზრებენ, შემდეგ უკვე იმასაც მიხვდებიან, რა დატვირთვა უნდა ჰქონდეს მას. შემიძლია ყველას დავეხმარო და უფასო კონსულტაციები გაუწიო ნამდვილად. სატელევიზიო ფორმატიც გვეხმარება ამაში, შესაბამისად, არ ვიცი მომდევნო გადაცემა რა იქნება თქვენს პროფესიულ გზაზე, თუმცა შეიძლება ამ მიმართულებასაც მოიცავდეს სწორედ. ზუსტად ვიცი, რომ პოლიტიკურ თოქ-შოუს აღარასდროს აღარ სხვა მიმართულება გინდათ. ხო, არ უფრო მინდა რაღაც აი სოციალური და ხალხთან სხვა კუთხით ურთიერთ. მე ძალიან მიყვარს ხალხი, ადამიანები ძალიან მიყვარს, მათ გარეშე არ შემიძლია, ხო? ამიტომ და ტელევიზია მიყვარს ძალიან და ვთვლი, რომ აი ეს რაღაც ერთად ძალიან კარგი გამოვა და დღეს ამის 15 წუთიანი საშუალება გვაქვს. მეგონია რომ მე უკვე ამოვწურე, არ ვიცი. ნახოთ. თუ პროფესია თუ არის, ესეც მინდა დაგისვათ ეს კითხვაც, რომლის შეთავსების სურვილი გაქვთ და ჯერჯერობით არ განგეხორციელებიათ სწორედ ეს სურვილი. აი თელ პროფესიულ გზაზე თუ გქონდათ აბსოლუტურად განსხვავებული და განსაკუთრებული პროფესია ძალიან გაგეცინება, რასაც ვიტყვი. მინდა რომ გამეცინოს. სახიობობა
მადლობა მინდოდა. ძალიან კარგი. ძალიან შეგვიძლია გავცვალოთ აქვე აი, განათლების. მაგიტომ გითხარი რომ გაგეცინებათ. არაჩვეულებრივად გამოგივიდოდათ, მე ვფიქრობ ეს პროფესიული მიმართულება. ჟურნალისტობა და წამყვანობა, უпростоრედ და მსახიობობა კი არის მონათესავე პროფესიები, არ ვაყენებ არც ერთს. რაღაც არ ვაკნინებ, მაგრამ ის თვისებები და უნარები, რაც აქვს მსახიობს, ჭირდებათ წამყვანებსაც და ალბათ პირიქითაც შეგიძლია ამაზე შენ უფრო ხარ ექსპერტი, რა თქმა უნდა. ხო და მე სულ მინდოდა ოღონდ კინომსახიობობა. ესეთ მიფიქრია ამაზე და აი წარმოდგენილი შემოთავაზებები არ ყოფილა მიმართულებით, წარმოუდგენელია, იმიტომ რომ იმდენი მითქმა-მოთქმა იყო თქვენს ვიზუალზე, რაღაც ეპიზოდურ როლში აი შემოთავაზება და არ მქონდა დრო. იცი, თორე აი ისე მინდოდა და სულ ვფიქრობდი რომ აი ალბათ მე ვინმე დაინახავს ამ შემს ნიჭს. ჯერ არ არის გვიან ცხადია. არ ვფიქრობ რომ მაგაში ნიჭი მაქვს. აუცილებლად მოვიკითხავ ამ მიმართულებით, ჩვენ გვექნება კიდევ რა თქმა უნდა საუბრის და დიალოგის საშუალება გადაცემაში ქალების ნარატივი და მე მინდა ანონსის სახით გაჟღერდეს ეს რომ ეკა მიშველაძე ცოტა ხანში ვნახოთ კინოინდუსტრიაში, მსახიობის ამპლუაში. მე ძალიან ველოდები ამას. ისე პროფესიას მინდა და ჯობია დავუბრუნდე და რაღაც თუნდაც ეპიზოდური როლი არ არსებობს პატარა და დიდი როლი. ეს ცხადია. კარგი, დაუბრუნდეთ ისევ დღევანდელ პოზიციას, მე მომწონს სწორედ ასეთი დიალოგის რეჟიმი, რომ ყველაფერი უნდა მოვიცოთ მცირე ხანში. და ამიტომ ხარ თქვენ არაჩვეულებრივი რესპონდენტი. თვლით თუ არა რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი დღეს რაიმე ფორმით დისკრედიტებულია, ის სწორედ ამ მიმართულებასაც მინდა შევეხოთ და თუ ეს ასეა, რისი შედეგია ეს? არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ ამ თემაზე და პრეზიდენტის მუდმივად საუბრობს ამაზე, რომ ინსტიტუციების პატივისცემა არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ინსტიტუციების სიძლიერე არის ქვეყნის და სახელმწიფოს სიძლიერე და ასევე მისი დემოკრატიულობის გარანტი, იმიტომ რომ თუ ინსტიტუციები არ არის ძლიერი და ყველა ინსტიტუცია თავის საქმეს არ აკეთებს, არ გამოდის ისე პოლიტიკა, არ გამოდის ისე ქვეყნის მართვა და არც შედეგიანი არ არის ადამიანებისთვის, ხალხისთვის, რისთვისაც ხალხი ქირაობს, ამომრჩეველი ქირაობს ხელისუფლებას, ხო? რაღაცა გარკვეული ვადით ქირაობს ამა თუ იმ ხელისუფლებას. რისი ბრალია მე ვიტყოდი რომ კი დღეს არის ცოტა სისუსტე და მე ვისურვებდი რომ უფრო მეტი პატივისცემა იყოს პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ და საერთოდ ყველა ინსტიტუტის მიმართ და არ მომწონს ის, როდესაც ადამიანები აი ესე ღიად რაღაცა შეურაცხყოფენან აკნინებენ ამა თუ იმ ინსტიტუტს, საერთოდ არ მომწონს. აქ არ არის ლაპარაკი რაღაც ერთ კონკრეტულზე. არამედ არის ყველაზე ერთად ვამბობ, რასაც ვამბობ და ეს ალბათ არის უფრო იმის ბრალი, რომ ცოტა უფრო ძლიერი დემოკრატიის ქვეყანა, როდესაც გახდება საქართველო და როდესაც ადამიანები უფრო ისწავლიან განსხვავებული აზრის პატივისცემას და მიხვდებიან იმას, რომ თუ განსხვავებულია აზრი, ეს შენთვის მიუღებელი კი არ უნდა იყოს. არამედ ეს უნდა იყოს უბრალოდ დისკუსიის საგანი, მე მგონია რომ შემდეგ უკვე ყველაფერი ცოტა სხვანაირადაც იქნება. და იმედი მაქვს ეს მალე იქნება. უნდა გითხოთ და გულახდილი პასუხი მჭირდება ეკა. როგორ ახერხებთ მუდმივად არაჩვეულებრივ ფორმაში ყოფნას მიუხედავად უამრავი პერიპეტიისა? ჯანსაღი ცხოვრების წესი ეკა მიშველაძის აქტიური ცხოვრების რიტმში. გვანცა, იცი რაც წლები გადის, სულ უფრო მიხარია კომპლიმენტს, როცა მეუბნებიან ხოლმე, აღარ ვარ ხა ისეთი 20 წლის ნამდვილად აღარ ვარ და დიდი მადლობა შენ ამისთვის. არ ვიცი რას ვახერხებ და როგორ, მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ მე ბევრს დავდივარ ფეხით, მე და ბუკა ყოველდღე 6 კილომეტრს დავდივართ ლისზე და ხშირად ცოტა მეტსაც ლისზე, კი. ზამთარში აუცილებლად მე მიყვარს წყალთან ურთიერთობა, აი ზღვა მიყვარს, აუზი მიყვარს და ზამთარში ყოველთვის აკვაერობიკა, ზაფხულში ღია აუზი და ცურვა, მზე, ბევრი წყალი და რაც მთავარია, აი მთავარი საერთოდ ყველაფერში არის ის, რომ უნდა იყო ბედნიერი იმითი რაც გაქვს და უნდა გიყვარდეს ადამიანები, არ უნდა იყო ბოღმა, შურიანი და არ უნდა დისტანცირდე ადამიანებისგან. მე ეს მაძლევს დიდ ენერგიას. ძალიან მახარებს თქვენთან დიალოგი, თქვენი ენერგეტიკა, რომელიც დატოვეთ ქალების ნარატივის სერიალში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არაერთხელ იქნებით კვლავ აი ესეთი დიალოგის ავტორი ჩვენთან გადაცემაში. დიდი მადლობა. გელოდებით უკვე სატელევიზიო სივრცეში გადაცემით და გელოდებით ახალ ფილმში, თუნდაც მცირე
მრავალია როლით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, არ არსებობს პატარა და დიდი როლი. როლია, რომელსაც ეკამიშველაძე არაჩვეულებრივად შეასრულებს, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ეკამიშველაძე პრეზიდენტის პრეს-სპიკერი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ძალიან მამოტივირებელი და საინტერესო ნარატივი გამოგვივიდა ნამდვილად, თანაც პარასკევია დღეს, განტვირთვეთ შეგვიძლია შაბათ-კვირას. ხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით დროებით.